აღმოსავლეთ პარტნიორობის არაფორმალური დიალოგის მონაწილეებმა სასტუმრო რედისონში ერთობლივი პრესკონფერენცია გამართეს და თბილისში ჩატარებული შეხვედრები შეაჯამეს. პრესკონფერენციაზე ტრანსპორტის სფეროში დაგეგმილი პროექტებისა და სატვირთო გადაზიდვების გაზრდის შესახებ საუბრეს. პრესკონფერენციაზე განცხადება გაკეთდა აფხაზეთის, საქართველოს, სომხეთის რკინიგზების შესახებ, რაზეც სომხეთის ტრანსპორტის მინისტრის მოადგილემ განაცხადა, რომ დადებითად აფასებს ამ პროექტს და მხარს უჭერს რკინიგზის აღდგენას. განცხადება ამასთან დაკავშირებით ეკონომიკის მინისტრმაც გააკეთა. გიორგი კვირიკაშვილის თქმით, ეს რთული პოლიტიკური საკითხია, თუმცა საქართველოს მთავრობა მიიჩნევს, რომ რკინიგზის აღდგენით აფხაზების ინტეგრაცია მოხდება ქართველებთან. სომხეთი ძალიან დადებითად უყურებს აფხაზეთის მიმართულებით სარკინიგზო მიმოსვლის აღდგენას. ეს სომხეთს საშუალებას მისცემს პირდაპირ დაუკავშირდეს შავი ზღვის პორტებს და ყველა შემთხვევაში ამ რკინიგზის აღდგენას დაუჭერთ მხარს. აფხაზების ინტეგრაციას საქართველოს ერთიან სივრცეში და მათ ურთიერთობას საქართველოს დანარჩენ მოქალაქეებთან ჩვენ რა თქმა უნდა მივესალმებით. თუმცა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს არის ცოტა რთული პოლიტიკური საკითხი, რომელიც ამწუთას აქტიური განხილვის ფაზაში არ არის, მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში საქართველო მზად არის, რომ განიხილოს ეს საკითხი. სოგდეთში დაჭრილი პოლიციის თანამშრომელი დღეს საავადმყოფოში საქართველოს პრეზიდენტმა მოინახულა. მიხეილ სააკაშვილმა დავით ქვარაიას ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ ინფორმაცია ექიმებისგან პირადად მიიღო. ქვეყნის პირველი პირი საავადმყოფოში სამეგრელო ზემო სვანეთის გუბერნატორ თენგიზ გუნავასთან ერთად მივიდა. ზუგდიდის პოლიციის თანამშრომელი 12 თებერვლის ღამეს ქალაქის ცენტრში ქუჩურ გარჩევას შეესწრო და დაპირისპირებულ მხარეებს წესრიგის დაცვისაკენ მოუწოდა, რის შემდეგაც გარჩევის მონაწილეებმა მას ცივი იარაღით რამოდენიმე ჭრილობა მიაღწია. დაჭრილი პოლიციელის მონახულების შემდეგ პრეზიდენტმა მედიისთვის კომენტარიც გააკეთა. მიხეილ სააკაშვილმა ქვეყანაში არსებულ კრიმინალურ ვითარებასა და ინციდენტის გამოძიების საქმეში სამეგრელო ზემო სვანეთის გუბერნატორის წვლილზე ისაუბრა. ფაქტი ძამძიმეა და ძალიან კარგია, რომ ჩვენი პოლიციელი გადარჩა, მაგრამ პირველი რეაქცია იყო საერთოდ დამალეს. კიდე კაირო თენგიზ გუნაო ჩვენმა გუბერნატორმა იცოდა დაიგო. შემდეგ როგორც კი გაიგეს, რომ მე ჩამოდიოდი აქ და ოთხილი თელი მთავრობა ჩამოლაგდა, თბილისის 5 საათზე გამოჩვიდნენ, თბილისიდან აქ ჩამოვიდნენ. მთავარი კითხვები რჩება ის, რომ წყირვალესი აშირებული იუსტიციის სახლის წინ დადეს რაღაც მახინჯი ქვა თბილისში და გაუხსნეს ძეგლი პოლიციასთან შეტაკებაში გმირულად დაღუპულ რუსთავის მეხუთე კოლონიის მაყურებელს. როცა პოლიციელთა შეტაკებაში დაღუპულ კრიმინალურ ავტორიტეტს თავრობა უხსნის თბილისის ცენტრში ძეგს, რა მესიჯია, რა გზავნილია ეს პოლიციელებისადმი? ესე იგი, ამ ჩვენ ბიჭს რო დაესწრო და მოეკლა ეს თავდასხმელი გუშინ წინ, ამას გაუხსნიან ძეგლს ზუგდიდის ცენტრში? და ეს კაცი არის თვითონ სიმბოლო, როგორ ექცევიან მარწესრიგისთვის მებრძოლ პოლიციელებს. ნარკოტიკები ამოძირკვა სამეგრელოში იციან აქ ექიმები და ამის მოწმეები არიან, ნარკოტიკებისთვის დაიჭირეს, მერე კიდე რაღაცა მოუჩხიკეს. თუ ასე მოექცევი ამ პოლიციელებს, მერე ცრემლების ღრა ძალიან რთულია და ძნელია. ამიტომ სალამდროა, ჩვენ ყველამ ერთად უნდა ამას ბოლო მოუღოთ, იმიტომ რომ ჩვენ ერთხელ 90-იან წლებში გავიეთ ამ ქალაქმა გაიარა ყველაზე მეტად და ნამდვილად არ გვინდა რომ ეს განმეორდეს და მე დარწმუნებული ვარ არ განმეორდება, უბრალოდ უნდა ვიყოთ ყველანი ცოტა უფრო ფრთხილად. თბილისის მერი გიგი უგულავა საჭიროების შემთხვევაში 8 თებერვალს მომხდარი ინციდენტის ამსახველ ვიდეო მასალას სასამართლოს მიაწვდის. ამის შესახებ ნაციონალური მოძრაობის წევრმა ზურაბ ჯაფარიძემ პრაიმ ტაიმის პრესკლუბში განაცხადა. ჯაფარიძე ამბობს, რომ პარტიის ლიდერებზე პოლიტიკური ზეწოლა მიმდინარეობს და შინაგან საქმეთა მინისტრმა თბილისის მერის მიმართ უდანაშაულობის პრეზუმცია დაარღვია. ჯაფარიძის განცხადებით გიგი უგულავა დაკითხვასთან დაკავშირებით სასამართლოს გადაწყვეტილებას დაელოდება და გამოძიებასთან თანამშრომლობაზე უარს არ ამბობს. დეპუტატ სერგო რატიანის ფიზიკური შეურაცხყოფისთვის დაკავებული ნიკოლოზ არაბულს აღმკვეთი ღონისძიების სახით თბილისის საალკო სასამართლომ 1000 ლარიანი გირაო შეუფარდა. არაბული სასჯელ აღსრულების სამინისტროს თანხის გადახდის შემდეგ დატოვებს. არაბული პოლიციამ ხულიკნობის ბრალდებით გუშინ წინ დააკავა. დაკავებულმა 2013 წლის 8 თებერვალს გუდიაშვილის ქუჩაზე ეროვნული ბიბლიოთეკის მიმდებარე ტერიტორიაზე მიმდინარე საპროტესტო აქციის დროს სიტყვიერი და ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენა საქართველოს პარლამენტის წევრს სერგო რატიანს. მის დაკავება უძლად დაედო კონკრეტული მტკიცებულებები, მათ შორის დაკითხვისა და პირის ამოცნობის ოქმები, მასობრივი ინფორმაციის საშუალებებით გავრცელებული ვიდეო მასალები. ეს ეხებოდა რატიანის ეპიზოდს და იმასთან დაკავშირებით დაყენებული აქვს საზოგადოების აშკარა უპატივცემლობა, ანუ ხულიგნობა
რომელიც გამოიხატება საზოგადოების აშკარა უპატივცემობაში. ბრალდების მხარე მოითხოვა, რომ მის მიმართ გამოყენებული ყოფილიყო გირა 2000 ლარის ოდენობით. ამის შემდგომ დაცვის მხარემ დააყენა შუამდგომობა, რომ გირაოს თანხა შეემცირებინა 1000 ლარამდე, რაც მოსამართლემ დააკმაყოფილა და შეუფარდა 1000 ლარი. რომელსაც პატიმრობის უზრუნყოფით, რა თქმა უნდა, ამ თანხის გადახდის შემთხვევაში ჩემი დაცვის ქვეშ მყოფი დატოვებს დაწესებულებას. თბილისის მერის დაკითხვაზე დაბარებასთან დაკავშირებით შინაგან საქმეთა სამინისტრომ სპეციალური განცხადება გაავრცელა. მაშინ ნათქვამია, რომ გამომძიებლები უგულავას დასაკითხად მერიაში თავად არ მივლენ. უწყება აფრთხილებს დედაქალაქის მერს, რომ დაკითხვაზე არ მისვლის შემთხვევაში მის მიმართ გატარდება საპროცესო კანონით გათვალისწინებული იძულებითი ღონისძიებები. ძველი თბილისის პოლიციის სამართველოში დაკითხვაზე დაბარებასთან დაკავშირებით პასუხი თბილისის მერმა გაავრცელა. გიგი უგულავა აცხადებს, რომ ის სასამართლოს გადაწყვეტილებას დაელოდება და გამომძიებას მიმართავს, რომ მათ შეუძლია ცისხლის სამართლის საპროცესო კოდექსის 175 მუხლის შესაბამისად მიმართონ სასამართლოს და თუ სასამართლოს საკითხის განხილვის შედეგად გამოიტანს დასაბუთებულ განაჩენებს პოლიციაში დაკითხვაზე მისი მისვლის აუცილებლობის შესახებ მერე გადაწყვეტილებას დაემორჩილება. დეპუტატი გიორგი ღვინიაშვილი კიდევ ერთხელ აცხადებს, რომ საპარლამენტო უმცირესობა საგამოძიებო უწყებაში დაკითხვაზე მისვლას არაპირებს. ისინი გამომძიებლებს პარლამენტში ან პარტიის ოფისში ელოდებიან. მე არაერთხელ განვაცხადე საჯაროდ, რომ ძალიან კარგად მესმის, რამხელა ინტერესია საზოგადოებრივი ამ საქმეზე, მაგრამ მე არასდროს არ ამერიდებია თავი სამართალდამცავი ორგანოების კითხვებზე პასუხის გაცემას. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მოგზადნენ საქართველოს პარლამენტში, მოგზადნენ ნაციონალური მოძრაობის პარტიის ოფისში და მე მზად ვარ გავცე ყველა იმ შეკითხვას პასუხი, მაგრამ ერთი რამ მინდა შევახსენო ქალბატონ თინა ხიდაშელს. ყოველ დღე ღაღადებენ ამ ქვეყანაში თითქოს და სამართლიანობის აღდგენას და ის ჩემთან დაკავშირებით პარლამენტში ეპატიჟება და კითხვები უნდა დაუსვას საქართველოს შინაგან საქმეთა მინისტრს და იუსტიციის მინისტრს. მე მინდა შევახსენო თინა ხიდაშელს, რომ გიორგი ღვინიაშვილს არჩევნების ღამეს მათმა გუნდის წევრმა და ჩემმა კონკურენტმა გურჯაანის რაიონში ქალბატონმა მანანა ბერიკაშვილმა, რომელიც ახლა კულტურის მინისტრის მოადგილის სავარძელში ნებიერად კეკლოცობს, დამაბრალა 10 თვის ბავშვის მკვლელობა. და ამ ადამიანს ერთხელ არ გასჩენია ოდნავი სურვილი იმისი, რომ რაიმე ფორმით ამაზე სინანული გამოეთქოს. რატო დაავიწყდა ეს თინა ხიდაშელს, აი იუსტიციის მინისტრს და შინაგან საქმეთა მინისტრს, რომ დაიბარებს პარლამენტში და კითხვებს დაუსვას, მათ შორის იყოს ეს კითხვა, რატომ არ არის დღემდე ეს საქმე გახსნილი? რატომ არ არის ეს საქმე დღემდე გახსნილი? რატო არ გამოიძია მიუხედავად არაერთი შეპირებისა შინაგან საქმეთა სამინისტრომ ეს საქმე და თუნდაც პროკურატურა? კომენტარს აკეთებს იუსტიციის მინისტრიც, ის დაკითხვაზე დაბარებას პოლიტიკურ ზეწოლად არ მიიჩნევს და აცხადებს, იმისთვის რომ გამოძიება არ შეფერხდეს უმცირესობის წევრები პარლამენტში დაიკითხებიან. ამ სისხლის სამართლის საქმეს მე არაფასებ პოლიტიკურ დევნად, იმიტომ რომ მთავარი აქცენტი არის მტკიცებულებებზე. იქ სადაც მტკიცებულებები არ იქნება, რა თქმა უნდა, არც ერთი ყოფილი მაღალჩინოსანი არ იქნება სისხლის სამართლებრივი წესით დასჯილი. არც ერთი კანონი საქართველოში არაძლევს უფლებას დეპუტატს უარი თქვას მოწმის სახით დაკითხვაზე. მათ დაარღვიეს კანონი, რაც აიძულებს პროკურატურას, რომ არამხოლოდ ბატონი ღვინიაშვილის, არამედ სხვა დეპუტატების შემთხვევაშიც თავად მივიდეთ პარლამენტში და ისინი დავკითხოთ. სასამართლო რეფორმების საკითხებზე უნივერსიტეტში დისკუსია მიმდინარეობს. მრგვალ მაგიდას თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარე, სამართლის დარგის მეცნიერები, იუსტიციის საბჭოს თავმჯდომარე, იუსტიციის მინისტრის მოადგილე, მოსამართლეები და არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები ესწრებიან. იუსტიციის უმაღლესი საბჭოს საქმიანობა საერთო სასამართლოების კანონით არის დარეგულირებული. იუსტიციის სამინისტრომ ამ კანონში ცვლილებების პაკეტი პარლამენტს წარუდგინა დასამტკიცებლად, თუმცა ვენეციის კომისიის საბოლოო დასკვნამდე პარლამენტში კანონპროექტის განხილვა შეჩერებულია. კანონპროექტის განხილვა იურიდიულ წრეებში მიმდინარეობს. დღევანდელი დისკუსიაც ამ ფორმატში გრძელდება. იუსტიციის სამინისტრომ წამოიწყო ფართომასშტაბიანი რეფორმები სამართლის ყველა მიმართულებით, მათ შორის რასაკვირველია მართსაჯულების სისტემის რეფორმის მიმართულებით. მოგახსენებათ, რომ ჩვენ ჯერ კიდევ ნოემბერში დაიწყეთ მუშაობა და დეკემბერში წარუდგინეთ პარლამენტს კანონპროექტების პაკეტი, რომელიც ითვალისწინებს მათ შორის იუსტიციის უმაღლესი საბჭოს და მართსაჯულების სისტემის რამოდენიმე სხვა მნიშვნელოვანი ინსტიტუტის რეფორმას. იქ არის რამდენიმე პუნქტი, რომელიც ჩვენი აზრით პირდაპირ ეწინააღმდეგება სასამართლოს დამოუკიდებლობას
და მინდა გითხრათ რომ ამ ჩვენს მოსაზრებებს დიდწილად ასევე აქ ჩვენთან საუბარში დაეთანხმნენ ვენეციის კომისიის ექსპერტები. დაუშვებელია კანონის მიღების შედეგად იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრი მოსამართლეების უფლებამოსილების ვადის შეწყვეტა და მეორე ის რომ დაუშვებელი უნდა იყოს ასევე აკრძალვა სასამართლოს თავმჯდომარეებისათვის, მოადგილეებისათვის, კოლეგიის და პალატის თავმჯდომარეებისათვის მონაწილეობა მიიღონ იუსტიციის უმაღლესი საბჭოს არჩევნებში.